Helsinki's Commission სამხრეთ კავკასიაში არსებულ მდგომარეობას აფასებს, სადაც საქართველოს შესახებაც საუბრობს. Commission-ის თქმით, საქართველოს შორდება დასავლეთს და ყურადღებას არ აქცევს ქართველი ხალხის არჩევანს, მაშინ როცა მეზობელი სომხეთი, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში მოსკოვის მეგობარი იყო, პროდასავლურ კურსს ირჩევს. Ამის შესახებ Helsinki's Commission პლატფორმა X-ზე წერს. Სამხრეთ კავკასია დანისპირზეა, რუსეთი ცდილობს შეინარჩუნოს თავისი კონტროლი რეგიონული კონფლიქტების გაღვივებით. შეერთებულმა შტატებმა და ჩვენმა მოკავშირეებმა უნდა გადახედონ ჩვენს მიდგომას. Სომხეთი ისტორიულად რუსეთის ერთ-ერთი უახლოესი მოკავშირე მოსკოვს შორდება. ამავდროულად აზერბაიჯანი აძლიერებს კავშირებს რუსეთთან და ამას აბალანსებს ნატოს წევრ თურქეთთან და ევროკავშირთან თანამშრომლობითა და ხანგრძლივი ურთიერთობით. ამავდროულად საქართველოს ქართული ოცნების მთავრობა რუსეთისკენ და არალიბერალური ორიენტაციისკენ არის მიმართული და როგორც ჩანს, მან გვერდი აუარა თავისი ხალხის პროდასავლურ განწყობებს პრორუსული პოზიციისკენ. შემოტრიალება სერიოზულ შეშფოთებას იწვევს. შეერთებულმა შტატებმა უნდა გამოიყენოს ორმაგი მიდგომა კავკასიის მიმართ, გაზარდოს ანგარიშ ვალდებულების ზომები დემოკრატიული უკანდახევისთვის და უზრუნველყოს მექანიზმები დასავლურ ინსტიტუტებთან უფრო ღრმა, ძლიერი ინტეგრაციისთვის. წინსვლის გზა არის ის, რაც ჩვენ ერთად უნდა შევქმნათ.